და მერე მთლიანობაში დაგათვალიერებიებენ. 360 კამერა და რა ვიცი, აი ეს ავტომობილი დღეს გერმანიაში რო ჩამაყვანია 120,000 ევრო ღირს, მაგრამ ჯერჯერობით არა. მოდი ნახოთ. დათო, ეს რა არის? უფრო სწრაფად ბატონო. ვა! მე რომ ვცადო, აა გამოვიდა. ამასაც თავისი მუღამი უნდა. ნათია, შეხედე პროსტო რა სალონი, რა სიდენია 4-ზე განვადებით 26 წლის მოდელი, ავტომატიკა, 2.0 ტურბო დიზელი, ისა ბენზინი ბოდიში და საუკეთესო ავტომობილი. აი ეს ბაზარს გააჩერებს, როგორც BYD-მა გააჩერა და დაცვა გჭირდება შენ, იმიტომ რომ შენ აქ მთავარი ბუღალტერი ხარ. მოდი, ახლა ჩვენ ზუსტად 2 წუთს ვაძლევთ დათოს, რომ დაიწყოს ავტომობილის რეკლამა. სხვა ხმა არ ამოიღო. იწყებ პირდაპირ რეკლამას. აბა მეგრელებო! ხაზს გავუსვებ უბრალოდ ერთ მომენტს, რომ აქ შერკინება არის სამეგრელოსა და კახეთს შორის. მინდა მოვუწოდო ყველა მეგრელს და ყველა კახელს გააქტიურდეს და თავის რჩეულს დაუჭიროს მხარი, რომ ღირსეულმა გაიმარჯვოს. ეს ბრძოლა იყოს თანასწორი, ხო? რა თქმა უნდა. მასწავლებელი და მოსწავლე ეჭირება ღმერთმა დაგვიფაროს, რომ რამე სხვა იყოს. მოსწავლე, მასწავლებელი. დათოც ისედაც მასწავლებელია მათემატიკაში, მან ბევრ ახალგაზრდას გაუხსნა გზა და ბევრს ასწავლა და ეს ძალიან კარგია. გისურვებთ წარმატებას. დაიწყე დათო. მადლობა წარდგენისთვის. დრო მაქვს 2 წუთი, ამიტომ სწრაფად დავიწყებ. პირველი განვიხილავ თეთრ მარგალიტს, ჩანგან Unique K. როგორც ბატონმა გელამ აღნიშნა, ის არის 2026 წლის მოდელი და არის 4-4-ზე. ეს ნაცრისფერი ავტომობილი, თეთრი ავტომობილი და ღია არის მხოლოდ ლურჯი, ამიტომ წავედით ლურჯთან. მობრძანდით. მინდა დაგათვალიერებინოთ ეს გამორჩეულად ლამაზი ინტერიერი, რომელიც არის ბეჟ ფერში წარმოდგენილი. მინდა შეახედოთ კამერას. მანქანა არის მაქსიმალური კომპლექტაცია, 360 გრადუსი ხედვის კამერა, ლუქი, პანორამული ჭერი, Sony აუდიო სისტემა, ძალიან დახვეწილი. როგორც უკვე ნახეთ, საბარგული შეგიძლიათ გახსნათ როგორც ფეხის გამოსვლით, ასევე ხელითაც. ბრო. გააღოთ, საბარგულიც არის სრულად ელექტრო. ეს ავტომობილი არის დამზადებული Lexus-ის ბაზაზე. აქვს Lexus-ის გადაცემათა კოლოფი და რაც მთავარია, მისი ხადავოი, ეგრეთ წოდებული სავალი ნაწილი არის Lexus-ის. შესაბამისად, მანქანა არის ძალიან გამძლე და მას მოყვება 10 წლიანი გარანტია. ხოლო მათე მოტორსი არის ჩეტურის